როდესაც ამ გადაცივებულ გლობალისტურ სამყაროში რო გვეგონა რომ მოკვდა პატრიოტიზმის ცნება, რომ თითქოს გახუნდა სამშობლოს სიყვარული ცნება, რომ თითქოს დასაცინიც კი გახდა სამშობლოს სიყვარული, აი ამ დროს ჩვენ ხედავთ რომ ხალხი იბრძვის სისხლის ბოლო წვეთამდე. Ეს რასაც ჩვენ ვუყურებთ უკრაინაში, ხო, ეს არის იმისი ქმედებაში გადატანა, რაც ჰიმნში უწერიათ, იმიტომ რომ პირდაპირ უწერიათ, რომ ჩვენ ვართ კოზაკების გვარისა, კოზაკების შთამომავალი, უკრაინა არ მომკვდარა და ჩვენ ჩვენს სულს და ხორცს დავდებთ მისი გადარჩენისათვის. შემთხვევითი არ არის ეს ჰიმნი ალილუიასაც გავს, მაშინ ლიტურგიულობის ნიშნებიც კი იშიფრება და აი სწორედ აი სულიერებიდან წარმოსული ძალა და ფიზიკური ნებელობა მათი არის თითქოს გამთლიანებული, ამიტომ ეს რაღაცა გასაოცარი ჰიმნი. კიდევ ერთი ძალიან რომანტიკული და ლამაზი დეტალი, რომელიც ამ ჰიმში არის, აქ არის ესეთი სიტყვები, რომ დილით რომ გათენდება, ჩვენი მტრები ისევე გაქრებიან, როგორც დილის ცვარი ნამი, აგრესიული მოვკლავთ, გავჭყლიტავთ, ეს კი არ არის ნათქვამი, თავისით გაქრებიან. მეტაფორულად და სიმბოლისტურად ამას თუ აღვიქვავთ, ეს არის რწმენა მომავლის, ეს არის განთიადის იმედი, ხო? ჰიმნი გერბთან და დროშასთან ერთად არის ძალიან მნიშვნელოვანი სიმბოლო ქვეყნის, იმიტომ რომ აერთიანებს თავის გარშემო მთელი ქვეყნის მოქალაქეებს. ეს არსებობს ისტორიული ჰიმნები, მაგალითად მარსელიეზა, რომელსაც დღემდე მღერის, ხო, საფრანგეთი და მისი ეროვნული ჰიმნი არის. არსებობს ევროკავშირის ჰიმნი, რომელსაც ბეთოვენის მეცხრე სიმფონიის ფინალი უდევს საფუძვლად. და ყველა ეს ჰიმნი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მათში კონცეფციურად ჩადებული არის ხასიათი, გამოცდილება იმ კონკრეტული ერის და ღირებულებები. მაგალითად მარსელიეზაში ეს ჰიმნი თავის დროზე დაიწერა მაშინ, როდესაც საფრანგეთსა და ესპანეთს შორის ომი იყო და საფრანგეთის მოწოდება იყო თავისი მოქალაქეებისადმი, რომ ისინი განკლავებოდნენ მტერს და ფაქტურად დაეცვათ საკუთარი სამშობლო და პირველ რიგში ეს არის მის სიტყვებში გამოხატული. ევროკავშირის ჰიმნი აერთიანებს ევროკავშირის წევრ ყველა ქვეყანას და მთავარი გზავნილი იქ არის თავისუფლება, სოლიდარობა და ამ ღირებულებების გარშემო ერთიანდებიან სწორედ ევროკავშირის წევრი ქვეყნები. ეს ჰიმნი არის ძალიან მოკლე, ძალიან ადვილად სამღერი, მას პატარა ბავშვიც ადვილად იმახსოვრებს და მაშინ, როდესაც ეს ჰიმნი, ასე ვთქვათ, შემოიღეს როგორც სახელმწიფო ჰიმნი, სწორედ ეს იყო გათვალისწინებული, რომ სწრაფად აეთვისებინა ეს საქართველოს. და რა არის მთავარი მესიჯი, ხო, და გზავნილი ამ ჰიმნის? თავისუფლება. თავისუფლება, ეს ის გზავნილი არის ორ ზღვას შორის ამოწყინებული ვარსკვლავისა, რომელსაც დღიდან დაარსებისა საქართველო ეწირებოდა, რომელსაც იცავდა და რომელიც მისთვის ენა-მამული სარწმუნოების ძალიან ფართე გაგებით გულისხმობდა სამშობლოს დაცვას, საკუთარი იდენტობის დაცვას და თავის გაწირვას მისთვის. ჩვენ ჰიმში ნამდვილად არის ეს ვერტიკალური სწრაფვა, ჩვენ თების ესა ვართ, ხო, ქვეყანა. ასე რომ ინტონაციურად ესე ნელ-ნელა ადის და კულმინაციურ მომენტში შემოდის ეს ვარსკვლავის თემა. ასე რომ ეს ვარსკვლავი არის იმ განათების სიმბოლო, რომელიც აი ამ ვარსკვლავს უკავშირდება, იმიტომ რომ გარიჟრაჟზე ის რო გამოჩდება აი ამ წყდიადის შემდეგ, ის ანათებს, საოცარი ნათებ აქ. ასე რომ ეს არის სიმბოლო იმისა, რომ დღეს თუ ჩვენ წყდიათში ვართ, ჩვენს მომავალს ნამდვილად ექნება აი ასეთი გარიჟრაჟი. გარკვეული გეოპოლიტიკური ძვრების შემდეგ ჩვენ ბევრჯერ გადავხედეთ ჰიმნის თემას და არ არის გამორიცხული, რომ გარკვეული პერიოდის შემდეგ ასევე მოხდეს გარკვეული გეოპოლიტიკური ძვრების შედეგად ქართული ჰიმნის, საქართველოს ჰიმნის გადახედვაც. ქვეყნები, რომლებიც არადეკვატურად რეაგირებენ, ვთქვათ, გეოპოლიტიკურ ძვრებზე, ისინი არ ცვლიან ჰიმნებს. Поехали! Россия! Наша держава!
himnebis semantikaში უნდა მოიკითხებოდეს მშვიდობისად მილტოვა, ხო, ეს აუცილებელი რამ არის. Მაგრამ არის ჰიმნები, სადაც ამაზე მინიშნება არ აქვს, ასეთია მაგალითად რუსეთის ჰიმნი. Ძალიან საშიში მესიჯებია ჰიმნში, ჰიმნის ტექსტში. Რუსეთს აქვს დიდება და ძალა, რომელიც საუკუნოდ არის მათი მიღწევა. Ნებისმიერ დროში იქნება მათი მიღწევა. Ეს უკვე მუქარაა. Რუსეთმა არ გააკეთა დისტანცირება საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ იმ გამოცდილებასთან, რომელიც საბჭოთა კავშირმა მოიტანა და ეს დისტანცირება მას არ გაუკეთებია არამხოლოდ იმ თვალსაზრისით, რომ არ გაუსამართლებია საბჭოთა კავშირი, არამედ ესთეტიკის, ღირებულებების და გამოცდილების თვალსაზრისით არ გააკეთა. Ის, რაც იგივე პუტინმა თქვა, რომ ყველაზე დიდი კატასტროფა იყო საბჭოთა კავშირის დანგრევა, ეს მათ ნათქვამი აქვს უკვე პოსტ საბჭოური რუსეთის ჰიმნით, რომ ისინი ამაზე უარს არ ამბობენ. Იქ არის საუბარი შავი ზღვიდან ჩრდილოეთამდე გადაჭიმულ საზღვრებზე, რა თქმა უნდა. ის ჰიმთან დაკავშირებითაც არის ძალიან ესეთი საინტერესო პერიპეტიები. მუსიკა თავის დროზე ჰაიდნმა დაწერა 18 საუკუნეში და იქიდან მოყოლებული ის როგორც ეროვნული ჰიმნი ისე გამოიყენებოდა, თუმცა ის დაწერა მან იმპერატორისთვის. Დაწერა ტექსტზე, რამდენიმე სტროფიან ტექსტზე, სადაც პირველი კუპლეტი იყო, ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვებს შეიცავდა: გერმანია ყველაფერზე მაღლა დგას, the Germany is above all. ბოლოს გადაწყვიტეს, სანამ გაერთიანდებოდა გერმანია, რომ აეღოთ ისევ ძველი ჰიმნი, ჰაიდნის ჰიმნი, მაგრამ არა პირველი სტროფი, არამედ ბოლო სტროფი, სადაც საუბარი არის თავისუფლებაზე, სამართლიანობაზე და ყველასთვის გერმანიის როგორც სახლის მნიშვნელობაზე. ესეთი იდეოლოგიურადაც როგორ გადაიაზრეს მათ ის გამოცდილება, რომელიც მოდით დავარქვათ აუშვიცის გამოცდილება ზოგადად, ხო? Და როგორ გააკეთა საბჭოთა არანაკლებ საკონცენტრაციო ბანაკების გამოცდილებისა საბჭოთა კავშირმა და მისმა მემკვიდრე რუსეთმა, ეს ფაქტიურად ესეთი ოპოზიციური არის. ერთი არის best case-ი და მეორე არის ის, როგორც არ უნდა მოიქცე. Და რატომ არ უნდა მოიქცე ასე? Ამისი პასუხი არის 2022 წლის ომი.